Ay, chip, si no está unido. Starting. Ეხა შევიდეთ იქ, მანამდე შევიდეთ. და უნდა დაგამატოს ჯერ იმან. ბიჭო, მე მიყურე, მე ყავა. სოლოზე იყავ, შეიძლება. ბიჭო, ამისაც ვერ დავინახავ, ეს უფრო შეიძლება. თავს ვერ დავინახავ. ო, ო, ერონდა დაგიმენოს. აუ, ფარ დავიცე. კაი, დაიგიდე. ჯერ ესე დაუტესტოს. აი, ჩანი ჩე. ფენდებში არ დაუმატებია ის. მოდი, მე დავიწყო. Say something. სამწუხაროდ ა დაიწყო სტრიმი. თქვენთან არაჩვენე? არაჩვენე. გამარჯობათ, მე ვარ ბერო და ეს არის სტრიმი. გამარჯობათ, ეს არის ყნე. ეხა წამოვა რაღაცა. ო ნო. Feel the power of my cock. იმის კალოდა საკუთში ვერ ხედავ. იმით რომ ფრენდებში არ ყავს. ესე იგი, რას გადაწყვეტს მინდია? გაუშვებს არკან მისაილს თუ დაელოდება? ვერ ჩამოყალიბდა. არა, მე იქ მოტესტავ მიკროფონს. აა, როგორც აღმოჩნდა, მინდოსლა არ ყოფილა. არა, იყო და გამოტოვა. აჰა. მინდო, შენჯერია. ჩემიდე კი არის, მაგრამ ხმა არის. ისმის სხვა, შენი ვრად ისმის სხვა. დაწყებული კომენტატორი ვზივარ აქ. შენ ხმას ვიღებ, აჰა. ესე იგი. აშვა მინდო. მინდო გადაწყვეტა სახეში ესროლა ერთი დემეჯი წიურსთვის. თქვენ აუწიეთ ხმას რა, თქვენ აუწიეთ. ა რა სიზამს წიუ? ვერ გავიგებთ, იმიტომ რომ ფრენდებში არ ყავს წიუ. ისმის ხარ? შენ რა ისმის ხარ? ვენა ძვალე ჩემ ხმას. აცხებო კომენტატორები ზივა რა. შენ ხმას ვიღებ, აჰა. ესე იგი. აშკარა დიდი. მე ხმა გვაქვს იმენა ბოლოდონის. ხმა კაია, კი. ეკრანი არ ჩანს, რატო არ ჩანს? სეტაპი, ანუ ბიჭო, game capture-ში არ დაფიქსირა. აბარაში. ისა desktop capture. Desktop-შია. ხო და desktop capture-ი არ გამო. ჩენ დავიზე. იმიტომ რომ desktop capture-ია. Game capture-ი ვერ დაფიქსირა თამაში. ერთ წამს ეხლა. ნუ ძალიან საინტერესოა. გადაწყვიტა მანის გარეშე. საინტერესოა ის მომატები რა. ორივე მაგით თამაშობს, ორივე ერთად იგივე კლასი. იციოა. ესეთი რამ არ მინახავს მე. აჰა, გადა კოინი გამოიყენა და დაკასტავს სავარაუდოდ გრიზლის. რატო გრიზლის? საინტერესოა. ალბათ რა მე სვანარი ხედავ აქ რა ჩვენ ვერ ვხედავთ მას. ო, განვითარებული ამ თამაში ძალიან ძალიან მინდია კალანდია. თონტები არის 3. როგორც ჩანს, საჭირო იყოს 3 ტაუნტის ქონა ერთბაშად. შიფა და წეონ გადაწყვიტა, რომ პოლიმორში გამოიყენებინა მაგაზე და არა სხვა რამეზე. რაც შემდგომში გაუჭედავს, იმიტომ რომ მინდო ჩამოყრის მაღალ ლეველიან, მაღალ დემეჯიან რაც ხარ უცხებს და გაიჭედება ჩვენი წიუ. ნამდვილად წივი ძალიან ჩქარობს და არაფასებს სასრულ მომენტს იმისაც, რომ გამოიყენოს მაქსიმალურ შესაძლებობა ამ კარტით და ეხლა კი მინდია გადაწყვიტა შეუტიოს და შიფი შემოუბრუნდა უკან. ანგარიში არ არის 28. That's not how it works, man. Healthy. დიდი მნიშვნელობა არ აქვს ეს. თავარია სკილი. სკილი. აა, თონტები ა წიუს მოდი ნახოთ რა აქვს. მოდი აბა წიუს გავხედოთ, მინდოს რა უყურეთ. ძალიან საინტერესო მარლოკი. შევიდე ახო გადავხედოთ წიუს. აჰა. ოკეი, ოკეი.
never mind. ასე არ მუშაობს. გასაგებია. კორხაუნდი. Ну, ძირითადად ნუ ლაპარაკო. რატომ ლაპარაკო? მერე? მაინცი გახედავენ, იქეთ შეხედავენ თუ მომუნდა. Ну, ლაპარაკო, კასტერიო, რა უნდა ვაკეთო, აბა. იკომიცსაც რა ვაკეთო, ხო? მაგ მოინტერესებს როგორ ის ის მის კარგად, просто ეკო საძლევდა. ანუ кайხ მარ, ხო? ხმა кайია, კი. შე მინდია შეულია ტაუნტი დადოს, მაგრამ ტაუნტი არ დადო. ეხ საინტერესო გადაწყვეტილება მიიღო. და მოუკლა ყველა მინიონი. უკვე. რაც ტაუნტი შეეძლო ექნა და დაეზოგა მაგია. მართალია, მართალია, ნამდვილად იჩქარა. მერე ის ტაუნს დაარტყავდა და მოკდებოდა მე ეს ორივე. ხა ესეთი არგუმენტაცია თუ შეიძლება თავი შეიკავეთ ესეთი რაღაცა ჩვენ. აი მიუხედავთ ის რომ ბეტა ტესტია ეს, არ ნიშნავს იმას რომ ერთმანეთს უნდა ვაგინოთ. მე კრაცე მოსიებს ო ძალიან საინტერესო ტონტი. წინაზე რაც უნდა ეკნა, ეხა ქნა ეგ. დიახ. რაც ეხლა არ უნდა ეკნა. ავი დაიზღვია. წინას წარ ინტერესი. ბოდი, ამ მათემატიკა ჩავატაროთ. აქ რა მოხდება? ამით დაარტყავს ტაუნს, ამითაც დაარტყავს ტაუნს. ო და საერთოდ ეს რა ორივე ტაუნს წაიყოლებს. და მაგი უკვე HP-ზე იმოქმედებს, ეს ძალიან დააზიანებს ამ HP-ს. საინტერესო ფაირბოლი ორი მანა ესე დახარჯა. ფაირბოლი არ ჭირდებოდა, იმიტომ რომ მაინც კვდებოდა. მაინც კვდებოდა. ეს არის ელემენტარული შეცდომა, რაც პროფესიონალ პლეიერს არ ეკადრება. ასე იგი წივს ეკადრება. იმიტომ რომ პროფესიონალ მოთამაში არ არის. დიახ, აქ ყველა მოყარული ვართ ჩვენ თამაშობთ ხალისისთვის. და ახლა ვნახავთ. ეხლა მინდია შეუលია ჩამოაგდოს 4 მილიონი, 2-3-ას თუ ჩამოაგდებს. მაგრამ მინდია გადაწყვიტა ჩარჯზე წასულიყო და ერთ ჰანტერზე. ერთი ჰანტერი პლუს ჩარჯი. საინტერესოა შეუტევს თუ არა. ჩარჯს სავარაუდოდ თავს არ მოიკლავს დიდი ალბათობით და თაუნს გაარტყავს ეგრევე. საინტერესოა ხა თავისთავად. მაგრამ თაუნსაც არ გაარტყა, რაც ძალიან საინტერესოა, თქო, იმედი აქვს რომ რამე ამოუვა, რაც თაუნს მოკლავს. და პირდაპირ სახეში შეიძლება რომ გაარტყას. ო, სერიოზული დემეჯი მიიღო ხო მან. ნახოთ ფაირბოლით შეტევა, ახაც დამარცხდა ერთი მინიონი და ორი მოუკლა სვამპოზი. ძალიან საინტერესოა. პირდაპირ სახეში უტევს ფაირბოლით. ოჩახავს. ეხლა შეუលია ერთი პრაკასტით მოკლას მინდო, მარა ერთი მინიონით მოკლა პრაკასტის მაგივრად და ჩამოაგდო დემეჯიანი რაცხა. და მე მინდო შევახსენებრო, თავისთავად შეუលია დააკლას ფაირბოლით. რაც მომატებს დემეჯს. ო, წიომ გადაწყვიტა დიდი დემეჯი ჩამოეგდო და წიოს იმედი აქვს რომ ამას ეგრევე არ მოკლავენ. რაც მოხდება, იმიტომ რომ სარისკოა, იმიტომ რომ ბევრი დემეჯია ხა. ან დიდი ალბათობით შეუលია ფროსტბოლტი დაფრიზოს. ან ეგრევე 6 დემეჯი დააკლას ფაირბოლით. გაუმართლა ძალიან მინდიას კარტის ამოღებით. ძალიან გაუმართლა ძალიან, მაგრამ სხვა რაღაცა. ხო გადაწყვეტილება მიიღო თუ მაგას გავასწორებს. მაგრამ დაფრიზა და სახეში ისროლა გიგანტური დემეჯი. ო, სერიოზული დემეჯი, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს, ძალიან კარგი შეტევაა. მშვენიერი შეტევა. და უკვე ციურ საქმეც უდათ არის. კი, თუმცა ამ თამაში კამბექი ბევრჯერ გვინდა ხავს. წიუ თუ არ მოინდომა, წაგებულია ეს თამაში ციურშთვის. დიახ, იმიტომ კარტებიც არ აქვს ხა ისეთი შესაფერისი. ჭკუაც არ აქვს ისეთი შესაფერისი. საინტერესო არგუმენტი იყო, მომეწონა. აქ შიფად აქცია ძალიან მარტივი გადაწყვეტილება. აა, მოიშორა ეგრევე თავიდან, იმიტომ რომ ოო 6 დარჩა, ერთი ფაირბოლი და მოგებული აქვს მინდოს. ან ერთი რაუნდი თუ ვერ მოკლავს ციუ, მაგრამ ციუმ გადაწყვეტა რომ დაეგდო ტაუნტი. არნებდება ციუ. რასაც აგდებს ტაუნს. ადვილად მოიმსს დროებით მინდიას გამარჯვებამდე მიმავალ გზას. ჰა? უნდა გადაწყვეტოთ ვიროდის ლაპარაკობთ თუ ერთად ვაზრობთ თუ. არა, ხოდა რა კარგად ლაპარაკობ. ერთად. კაი, მოდი ახლა. მინდოს აქვს 11 დემეჯი. აი, როგორც იქნა. ამით მოიშორებს ტაუნს და სახეში გაარტყავს 11 დემეჯს. და გადავა მინუს 3-ში, მაგრამ 11-ს არა. არა. 14. ოჰო, get wrecked. Time to say goodbye. Get wrecked. მიულოცოთ მინდოს. მინდო, მოდი გამარჯვებულს ინტერვიუ ახლა არ უნდა აღოთ გაჭო. მოდი. ამდენი თუ შეიძლება. ჩვენ ახლა აქ კასტერ დესკთან გვიზის მინდია კალანდია რომაც გამოიმარჯვეს ძალიან მნიშვნელოვანი
მატჩი მოუგო სოფლიოში მეორე ადგილო სანციუს და ეხა გვაინტერესებს რას გძნობდით იმ მომენტში როცა მიხვდით რომ ეს გარდაუვალი მოგება იყო ო პირველ რიგში ეს იყო უმარტივესი მატჩი ჩემი ისტორიაში მართალია მეორეზეა ეს ადამიანი სოფლიოში მაგრამ მე ამით დავამტკიცე რომ ეს ხოლოდ რანკია მეტი არაფერი გძნობდი ყველაფერს მინუს 14 ერთ დარტყმაში იდეალური იყო ურალოდ მოუგე ეზი ბიზი ლემონ სკვიზი როგორც ამბობთ და რა სიტყვის ამაზე სოფლიოში მეორე ადგილოს არის და ამ ჩემპიონატის დამარცხებული წიუ გისმეთ ბატონო წიუ სარკაზმი გვერდით გადავდოთ მე ვარ ჯერჯერობით დამწყები ამ თამაშში ამიტომაც რა თქმა უნდა უფრო გამოცდილმა და პრაქტიკა მიღებულმა ადამიანმა დამამარცხა მარა თუ კიდე დამამარცხებს იცოდეს რომ ამ კლუბის პრეზიდენტი ვარ მე და მოხსნი აჰა მუხარა არის ლაივში ესე იგი თქვენ დაგემუხრენ რომებენ კლუბიდან თუ კიდე ვერც მოიგებთ თუ შეიძლება თქვენი კომენტარები კლიარ გადაღუნოს კლიარ გადაღუნოსო ეჭვი შეიტანა წიუს ყლისღუნვის შესაძლებლობაში თუ შეიძლება ამაზე კომენტარი გააკეთეთ წიუ შეგიძლიათ დამძლოთ ყლისღუნვა არა კატანათი გადავაჭრი გასაგებია ბატონო მინდია თქვენი კომენტარი გვაინტერესებს თქვენი ყლე კატანას გაუძლებს მინდია შენი ყლე კატანას გაუძლებს მინდია კანანდიამ განაცხადა რომ მისი ყლე კატანას გაუძლებს მადლობა ყურებისთვის ეხლა უკვე ემოციებშია ყველა და ძალიან ისეთი არეულობა. დიდი მადლობა ყურებისთვის და იმედია მოგეწონათ სტრიმი. წარმატებით ჩაიაროთ რაღაც ეტაპი იქნება ცოტა აჰა ტაი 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 ტა ტა რა ტა ია რატო არ შეშავ? ამერე რა გაჩი. გიგი რატო არ შეშავ? რატო არ შეშავ? ბიჭო მომისრო ბიჭო იცოს რომ გავაკეთე ბიზნეს რაღაცა ინტერნეტ არ კეთილი რომ აკეთინოს გამარჯობა. ბიჭო